შეხვედრის ძირითადი თემა იყო საბჭოს შემადგენლობის შეკრება. ამ საბჭოს შემადგენლობაში შედიან როგორც საკრებულოს და მერიის წარმომადგენლები, ასევე ინტერესის წარმომადგენელი, ასევე საზოგადოების საინციატივო ჯგუფის მიერ წარმოდგენილი კანდიდატები, ასევე ტრანსპორტის პროფკავშირების თავმჯდომარე. პირველ რიგში დაისახა ის ღონისძიებები, რისი დადგენის შემდეგაც უკვე შესაძლებელი იქნება ფაზემსჯელობა. პირველ რიგში უნდა მოხდეს მგზავრნაკადის შესწავლა, შეიქმნა შესაბამისი ჯგუფი, რომელიც ჩაატარებს აღნიშნულ ქრონომეტრას. მე მინდა დავაზუსტო, რომ 11 ლოტზე, ანუ 11 მარშრუტზე კომპანიას გამარჯვება მოპოვებული და 11-ივე მარშრუტზე ცალ-ცალკე მოხდება შესწავლა მგზავრნაკადის მარშრუტის სიგრძის, ასევე ამ მარშრუტზე დახარჯული საწვავის ოდენობის, საწვავ საპოხი მასალების გავლენის ფაზზე და სხვადასხვა კომპონენტებზე, რომლის მიხედვითაც უნდა განისაზღვროს თვითღირებულება. ასევე, რა თქმა უნდა, მგზავრნაკადიდან დაითვლება შემოსავალიც და აქედან გამომდინარე უკვე საბოლოო ჯამში საბჭო დადებს რეკომენდაციას იმის თაობაზე, რა ფასი შეიძლება იყოს დადგენილი საკრებულოს მიერ აღნიშნულ მარშრუტებს. ჩატარდა საბჭოს პირველი სხდომა, საკმაოდ ნაყოფიერი იყო. მე ვფიქრობ, სამუშაო რეჟიმში განვიხილეთ ყველა დეტალები, შეიქმნა ტექნიკური ჯგუფი, რომელიც შეისწავლის სხვადასხვა საკითხებს და დაითვლება მგზავრნაკადი რუსთავ თბილისის შორის და უკვე მეორე სხდომაზე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი დეტალების განხილვის საშუალება გვექნება, რაც უკვე შედეგზე გაგვიყვანს.